თუ გაინტერესებთ შეხვედრები, სადაც ვსაუბრობთ WordPress-ზე, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ინფორმაცია ამ WordPress შეხვედრების შესახებ რამდენიმე გზით. ერთი არის ჩვენი WordPress-ის მართვის პანელში რო შევალთ, აი აქ უნდა დავრწმუნდეთ, რომ screen option-ში გააქტიურებული გვაქვს WordPress Events and News. აი აქ ჩამოვსქროლავთ და ჩანს WordPress თბილისი მიტაპის მორიგი შეხვედრა იქნება თებერვალში, 21 თებერვალს 12 საათზე. აქ რო დაკლიკავთ, გადახვალთ დეტალურად ნახავთ ინფორმაციას meetup.com-ზე. აქ არის ჩამოწერილი ინფორმაცია სპიკერების შესახებ და თემების შესახებ. 21 თებერვალს 12 საათზე დიმიტრი გოგელია, გიორგი ბაბუნაშვილი და ვლადიმერ კვარაცხელია ისაუბრებენ თემებზე Gutenberg editor როგორც page builder-ი, WordPress-ის development-ი კოდის გარეშე და WordPress მითები და რეალობა. შეგახსენებთ, 21 თებერვალს 12 საათზე. აქვე არის ლოკაცია, აქვე არის რეგისტრაციის ლინკი და დეტალებისთვის შეგიძლიათ ამ მეილზე მისწეროთ. გელოდებით. შეგახსენებთ, აქაც შეგიძლიათ WordPress meetup.com-ზე რო შეხვიდეთ, აქაც ჩანს და დეტალები და თვალყური ადევნეთ და 21 თებერვალს გელოდებით, გამოვდივარ თემით WordPress მითები და რეალობა.